გამარჯობა ყველას. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ უყურებთ ჩემი YouTube-ის არხს და კიდევ უფრო დიდი მადლობა თქვენი დადებითი ფიდბექებისთვის. რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს, ამ ვიდეოში მე მინდა ვისაუბრო იმ რამოდენიმე მეთოდზე, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ, რომ გაიუმჯობესოთ თქვენი ინგლისური ენის ცოდნის დონე. იქამდე ვიდრე სანამ უშუალოდ მეთოდებზე გადავიდოდი, მოდით ვთქვათ, რატომ გვჭირდება ინგლისური სულორი სიტყვით. საქმე იმაშია, რომ ინგლისური არის დღეს საერთაშორისო ენა. ის არის ბიზნეს ენა. თუ გვინდა რომ კარგად დავსაქმდეთ, არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში, საჭირო არის რომ ვიცოდეთ ინგლისური ენა. ამის გარდა ყველაფერი აბსოლუტურად, რაც იქმნება ტექნიკურ სამყაროში, იგივე კომპიუტერი, ტელეფონი, ყველაფერი, ვებ-ფეიჯები, ხო, ონლაინ სამყარო, ყველაფერი ეს არის ინგლისურად. ჩათვალეთ, რომ თუ თქვენ ინგლისური იცით, თქვენ წინაშე გაღებულია კარი, მსოფლიოს კარი, რომელიც საშუალებას გაცდილეთ, რომ ყველაფერი აღმოაჩინოთ. და დღეს ინგლისური ენის ცოდნა არა თუ საჭიროა და პლუსია უკვე თქვენი რეზიუმესთვის, არამედ ის უკვე სავალდებულოა, იმიტომ რომ ინგლისური თითქმის ყველა მიცის. ამიტომაც საჭირო არის, რომ ჩვენ გამიმჯობესოთ ინგლისური ენის ცოდნა. და ცოდნის დონე. და როდესაც ინგლისურ ენაზე ვსაუბრობ, ყოველთვის რატომღაც ყველა მეკითხება ორ მთავარ შეკითხვას. პირველი ეს არის: რამდენხანში შემიძლია გამიმჯობესო და ან ვისწავლო ინგლისური ენა? და მე ყოველთვის პასუხობ ასეთ ადამიანებს, რომ ეს დამოკიდებულია თქვენზე და ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რა დონეზე გინდათ რომ ვისაუბროთ. თუ თქვენ ახლა უბრალოდ რაღაცა სასაუბრო დონეზე გინდათ, რომ გააგებინოთ უცხოს მაღაზიაში, ხო, სიტყვაზე, რა გინდათ რომ იყიდოთ, ან უბრალოდ გზამ და ასე შემდეგ რაღაც გზამიასწავლოთ, ხო, მაშინ სულ რამოდენიმე თვე არის ამისათვის საკმარისი. მაგრამ თუ თქვენ გინდათ რომ ისწავლოთ საფუძვლიანად, რომ მე უნივერსიტეტში ისწავლოთ ინგლისურ ენაზე, ან რომ მე საზღვარგარეთ წახვიდეთ, ხო, შესაბამისად რა თქმა უნდა უფრო დიდი ხანი გჭირდებათ, 1 წელი, 2 წელი ან ასე შემდეგ. ამას გარდა ეს დამოკიდებულია თქვენზე, თუ რამდენ შრომას ჩადებთ. თუ რაში ორჯერ მეცადინებთ მხოლოდ ინგლისურს, რა თქმა უნდა, ვერ მიახცეთ ისეთ წარმატებას და ისეთ ცოდნის დონეს, როგორც თქვა მაგალითად იმ შემთხვევაში, თუ იმეცადინებთ ყოველდღე 20 ან 30 წუთი, ხო? და კიდევ მეორე კითხვა, რომელსაც ყველაზე ხშირად მისვამენ, რომ აუცილებელია თუ არა გრამატიკის ცოდნა, რომ ინგლისური ვისწავლო. და მე პასუხობ, რომ რა თქმა უნდა აუცილებელია, ოღონდ არა დაწვრილებითი გრამატიკა და ყველაფერი აბსოლუტურად. თუ თქვენ იცით მხოლოდ ელემენტარული, მაგალითად სამი ძირითადი დრო, რომელსაც ვიყენებთ, არტიკლები და ასე შემდეგ, ის თუ როგორ ავარწყოთ წინადადება, ეს თქვენ დაგეხმარებათ უკვე თუ რაღაც თქვენს მარაგი გაქვთ რომ ისაუბროთ. მაგრამ თუ გრამატიკა საერთოდ არ იცით და არ გინდათ რომ ისწავლოთ, მაშინ ძალიან ძნელი იქნება თქვენთვის რომ ვინმეს რამეს გააგებინოთ, ან რომ თქვენ სწორად გაიგოთ რაღაცა. ახლა კი გადავიდეთ იმ უშუალო მეთოდებზე, რომელიც დაგეხმარებათ ინგლისური ენის სწავლაში. უფრო სწორედ თქვენი დონის გაუმჯობესებაში და ასევე სწავლაშიც თავისთავად. პირველი ეს არის ინგლისურ ენაზე ფილმების ყურება. ძალიან ძნელია, როდესაც ინგლისურ ენას მხოლოდ სწავლობთ და თქვენ აბარებთ თქვათ ხო სიტყვაზე მასწავლებელს სკოლაში, უნივერსიტეტში და ასე შემდეგ და ამ არ აქვს ინგლისური ენის პრაქტიკა, ან უცხოელთან არ აქვს ურთიერთობა. ამიტომაც ყველაზე კარგი არის თუ თქვენ მოусმენთ ფილმებს ინგლისურ ენაზე. თავიდან დამიჯერეთ რომ შეიძლება ვერაფერი ვერ გაიგოთ ამას პირადი გამოცდილებიდან გეუბნებით, მაგრამ დროთა განმავლობაში ეს ასე არ იქნება. მე პირადად მაგალითად ინგლისური ენის სწავლა დავიწყე ალბათ მეცხრე კლასში, ზუსტად არ მახსოვს, მეცხრე ან მეათე კლასში. შემდეგ ხო მეცხრე კლასში, მე მეათე კლასშიც ვისწავლე, მე-11 კლასში ინგლისური ენა არ მისწავლია, შევწყვიტე კერძოდ მომზადება, ვინაიდან რადგანაც მე სკოლაში ვსწავლობდი ფრანგულს, ჩემი პირველი ენა უცხო ენა არის ფრანგული და ინგლისური ენა დავიწყე ანუ კერძო მასწავლებელთან, მყავდა ერთ-ერთი საუკეთესო მასწავლებელი და მე-11 კლასში მქონდა ანუ ერთწლიანი ვარდნა და შემდეგ უკვე როდესაც ჩავაბარე, ანუ ერთწლი არ მომზადებოდი, იმიტომ რომ დრო არ მქონდა, აბიტურიენტი ვიყავი და შემდეგ უკვე როდესაც უნივერსიტეტში ჩავაბარე, მე გავაგრძელე ინგლისური ენის მეცადინეობა. და ანუ სადღაც სამ წელში იმდენად კარგად მეცადინეობდი ინგლისურ ენაზე, მინდოდა რომ სრულყოფილად მცოდნო და ისე დონეზე მივედი უკვე, რომ მე უნივერსიტეტში ვქონდა ჩვენს ასეთისაგან ინგლისური როგორც მეორე უცხო ენა და უნივერსიტეტში უკვე მე მახსოვს ჩემს ლექტორს ვეხმარებოდი და ტესტებს მე თვითონ მომაწმებდი ხოლმე ჩემი კურსელების, იმიტომ რომ მე მეცადინეობდი ყოველდღიურად და არა კვირაში რამოდენიმეჯერ, იმიტომ რომ მინდოდა რომ ძალიან კარგად მესწავლა. და ერთ-ერთი რასაც ვაკეთებდი, ყველაზე კარგი მეთოდი იყო ის, რომ ვუყურებდი ფილმებს. მაგალითად, აიღეთ თქვენი საყვარელი სერიალი ან ფილმი, რომელიც უკვე ნანახი გაქვთ ან ქართულად ან ინგლისურად და იცით ხო შინაარსი, იცით თქვა როდის რა სამბობენ და იმას უყურეთ ინგლისურად. არ არის აუცილებელი რომ გაიგოთ ყველაფერი მაშინვე, ან კიდე რომ ყველა სიტყვა რაც არ იცით ამოიწეროთ, ლექსიკონში ნახოთ, არ არის ეს ნამდვილად საჭირო. უბრალოდ ეცადეთ, დაიჭიროთ მთავარი შინაარსი. და როდესაც რაღაცა სიტყვა რომელიც არ გეცოდინებათ, შეგხვდებათ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ხო? დამიჯეროთ მე-4 ჯერ და მე-5 ჯერ უკვე თქვენ თვითონ გაიგებთ იმ სიტყვის მნიშვნელობას.
მე მახსოვს მაგალითად Friends, ასეთი სერიალია Friends, რომელიც ძალიან მიყვარს და როდესაც მისი ყურება დაიწყე პირველ სერიას, როდესაც უყურე, მახსოვს ვერაფერი ვერ გავიგე საერთოდ. არა და სასაცილო სერიალია, იუმორისტული სერიალია, მაგრამ მე არ მეცნებოდა, იმიტომ რომ იმის მიხედვით რომ ინგლისური ვიცოდი, ჩემი ყური არ იყო შეჩეული ამერიკულ ინგლისურს და ძალიან დავდარდიანდი. მაგრამ ამ ფილმის ყურება, ამ სერიალის ყურება გავაგრძელე სისტემატიურად და სადღაც 2 თვეში, ანუ თვითონ სერია გრძელდება 20 წუთი. სადღაც 2 თვეში იმდენად კარგად მესმოდა უკვე ყველაფერი, რომ მე უკვე მათხრობებზე მეც მეცინებოდა. ამასთან შეგიძლიათ ფილმებს როდესაც უყურებთ, ჩართოთ სუბტიტრები, მაგრამ ჩართოთ მხოლოდ ინგლისურად და არა სხვა ენაზე, რუსულად ან ქართულად. ანუ იმიტომ რომ თქვენმა გონებამ და თვალმა მოსმენა და წასაკითხი, რასაც ამბობენ, რომ წაიკითხოს ერთდროულად ერთ და იგივე ენაზე. ფილმების გარდა კარგი იქნება თუ დაიწყებთ ინგლისურად კითხვას. რა თქმა უნდა, თავიდანვე ვერ წაიკითხავთ რომელიმე მხატვრულ ლიტერატურას ან ნებისმიერ წიგნს ხო ორიგინალში. ამიტომაც აიღეთ თქვათ რაიმე საბავშვო წიგნი ან ზღაპარი, რადგან მასში გამოყენებულია უფრო მარტივი სიტყვები, უფრო მარტივი წინადადებები. მე უკვე როდესაც მიხვდებით რომ ესე თუ ის შინაარსი კარგად გესმით, მე გადადით სხვა უფრო რთულ ციგზე. თუ არა გაქვთ სიტყვაზე ციგნის წაკითხვის დრო და საშუალება, მაშინ შეგიძლიათ რომ უყუროთ YouTube-ში თქვენ საყოველ გადაცემებს, ვიდეოებს, თქვათ YouTube-ში მოусმინოთ აუდიო ციგნს. თუ ამისი დროც არა გაქვთ, თქვათ როდესაც მიდიხართ სამსახურში ან საჭესთან ზიხართ, ხო? ან თუნდაც რიქში როდესაც გახართ მაღაზიაში ან მაშუტკაში, ხო? ჩართეთ ინგლისური რადიო მობილურში, რომ ყური შეეჩვიოს. და აქაც არ არის საჭირო რომ თუ რამე სიტყვას ვერ გაიგებთ, აუცილებლად ესევე ჩაინიშნოთ ლექსიკონში ნახოთ. არა, უბრალოდ მე რა ის დროთა განმავლობაში თავისით შემოგესწავლებათ. კიდევ შეგიძლიათ რომ უყუროთ უსმინოთ უბრალოდ მუსიკას. უბრალოდ მუსიკას ყველა უსმენთ ხო ინგლისურად, მაგრამ ხშირად არ ვიცით რა სამობს ესეთვის მომღერალი, ხო? არ ვიცით ტექსტი. ამიტომაც რომელიმე თქვენი საყვარელი მომღერლის საყვარელი სიმღერა აიღეთ და მიყავით მის ტექსტს. Google-ში შეგიძლიათ რომ იპოვოთ ტექსტი ძალიან მარტივად და წაიკითხეთ ის ტექსტი, ან დააკვირდით რა ამბობს, შინაარს დააკვირდით, სიტყვებს დააკვირდით და მეორეჯერ უკვე როდესაც მოусმენთ, შეეცადეთ რომ აი სიტყვები დაიჭიროთ, აღყვეთ თქვენებურად და მეორე უკვე თავისით დაიმახსოვრეთ ამ სიტყვებს. ასევე კარგი ხრიკი რომ თქვენი Facebook-ი მაგალითად კომპიუტერის ან მობილური სეტინგები ხო რომ გადაიყვანოთ ისინი ინგლისურად. უმრავლესობას ვინც ინგლისური არის ის აქვს ან ქართულად, ხო Facebook-ი ან რუსულად. გადაიყვანეთ ინგლისურად და ინახავთ რომ თავიდან ცოტა გაგიჭirdებათ, იმიტომ რომ არ იცით რა რას ნიშნავს, მაგრამ გამოყენებაში მე უკვე თვითონ სიტყვები თქვენით შეგეთვისებათ და ინახავთ როგორი პროგრესი იქნება. ამას გარდა შეიძლება თქვენ თავზე მეცადინეობდეთ და მუშაობდეთ და თქვენ სწავლობდეთ, მაგრამ საჭირო არის პრაქტიკა. აი რა შეეხება პრაქტიკას უკვე, ეს უკვე თქვენ უნდა ეცადოთ რომ იპოვოთ სადმე უცხოელი მეგობარი. თუ ვერ იპოვით, მაგალითად გამოიყენეთ Facebook-ი, Skype-ი, დაუკავშირდით უცხოელებს. მე ბავშვი ვიყავი, ჯერ კიდე ახალდაწყებული მქონდა ინგლისური ენის სწავლა, როდესაც Skype-ით მოუწევნე, ძალიან ბევრს მივწერე ამერიკაში და ავსტრალიაში. მახსოვს აი უამრავ ადამიანს მივწერე რომ მე ვარ ماشي Facebook-ი არისო სკოლის მოსწავლე და მინდა ინგლისური ენის სწავლა და სხვათა შორის გამომეხმაურნენ, აი სრულიად უბრალოდ ჩავწერე ამერიკული სახელები Skype-ის საძიებო სისტემაში და ცოტა ხანი ველაპარაკებოდი ხოლმე, იმიტომ რომ მაინტერესებდა ისინი როგორ საუბრობენ ინგლისურად და მე თვითონ როგორ საუბრობდი წერდი ინგლისურად. ამის გარდა კიდევ ახლა ძალიან კარგი ვარიანტი არის ის, რომ საქართველოში ძალიან ბევრი ტურისტია. სადმე უცხოელს რომ დაინახავთ, მიდით, უთხარით, რითი დაეხმაროთ, იმიტომ რომ ტურისტს ყველა სჭირდება დახმარება. კითხეთ მაგალითად, სად მიდის, საიდან მოდის, რამე ხომ არ მიასწავლოთ, ანუ ცადეთ თქვენი თავი და გამოცადეთ თქვენი თავი და არიფიქროთ რომ აი შეცდომა რო დაუშვა მერე და არასწორად რო ვუთხრა. მე რა, შეგეშალოთ, დიდი ამბავი, ყველამ კარგად არის ეს ინგლისური და ყველა ვსწავლობთ, ხო? და გრამატიკას ყურადღება არ მიაქციოთ. რაც თავარია თქვენი თავი რომ მოსადოთ და პრაქტიკა რომ მიიღოთ. ამიტომაც შეეცადეთ რომ რაც შეიძლება ხშირად ისაუბროთ ინგლისურად და გამოძებნოთ ისეთი საშუალება ვარიანტი, თუნდაც თბილისში არის ასეთი Facebook-ზე მოძებნეთ თქვათ უცხოელები, ხო, რაიმე ისეთი ჯგუფები რომ თვალი მიადევნოთ და შეხვდეთ და ესაუბროთ მას. მე კიდე რას ვაკეთებდი ერთ-ერთი მეთოდი, დავალაიქე Facebook-ი, როდესაც გამოვიდა, მე უკვე CNN-ის და BBC-ის page-ები გვერდები და მათ მივედევნებდი ხოლმე თვალს და მოყურებდი ხოლმე
უფრო სწორედ კითხულობდი ხოლმე ახალ ამბებს ინგლისურად და ანუ როგორ ან ქართულად მახსოვს უკვე გამოცდის ჩაბარება როცა მინდოდა ინგლისურ ენაზე რომ ამეღო დიპლომი თუ კი რამე ქართული პეიჯი მქონდა ინგლისურ ენაზე ყველაფერი გავუკეთე unfollow Facebook-ზე რომ ყველაფერი გამოსულიყო მხოლოდ ინგლისურად რომ მხოლოდ ინგლისური ყოფილიყო ჩემ თავში ამას გარდა შეგიძლიათ რომ მაგალითად უცხოელი თქვენი საყვარელი მომღერალი ან ვისი მომღერალი ამ სახიობის ფოლოვერი გახდეთ ხო ან Facebook-ზე ან Twitter-ზე და მას დაუკომენტაროთ ხოლმე რაღაცები ან მიადევნოთ თვალი ის რას აკეთებს. ამას ხოთა შორის ერთ ჩემი მოსწავლე ძალიან წარმატებულად იყენებს ერთი პატარა გოგო მყავს ნინო რომელსაც ყავს საყვარელი ამერიკელი მომღერალი და Twitter-ზე და იმატა და Instagram-ზეც და ძალიან ხშირად უკომენტარებს ხოლმე ეს ბავშვი ამომღერალს ყველაფერს აბსოლუტურად მერე ისიც პასუხობს ხოლმე და მერე ერთმანეთს ესაუბრებიან ხოლმე და ძალიან მუხარია ამ გოგოს იმიტომ რომ რაღაცა პირველადი პირდაპირ შეხება აქვს ინგლისურ ენასთან თან ამერიკელთან და ამით ძალიან ბევრ რაღაცას სწავლობს და სულ ეს იყო მე მგონი რაც მინდოდა რომ მეთქვა კი და რაც თავარია ყველაზე ბოლო რჩევა არ დაგეზაროთ მეცადინეობა და არი ფიქრობთ რომ აი ერთ თვე გავიდა ვუსმენ კვირაში სამჯერ რაღაცას კითხულობ მაგრამ არ გამომდის და არ მიანებოთ ინგლისურ ენას უნდა მეცადინეობა ვარჯიშები და შემდეგ უკვე გაიგებთ პროგრესს ანუ ეს ყველაფერი არ მოდის ერთ კვირაში და ორ კვირაში თქვენ უნდა ეცადოთ რომ იმეცადინოთ და ივარჯიშოთ სისტემატიურად რომ თქვენი გონება და ყური შეეჩვიოს ასე რომ მთავარია რომ თქვენ მოინდომოთ და ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული იმიტომ რომ დღეს უამრავი საშუალება არსებობს იმისათვის რომ თქვენ ინგლისური ენით ცოტნე გაიუმჯობესოთ. სულ ეს იყო დღეს რაც მინდოდა მეთქვა. უღრმესი მადლობა ყურადღებისათვის და დროებით.